ჩამოვლენ ეცოდინებათ, გადასჯენ კატალოგს, ნახავენ მისამართი წერია, სად ცხოვრობ პოსტატი, მიაკითხავენ. ამბროს ციხელაია მარტვილში გაიხსენებს საქართველოს პატრიარქის გასახსენებლად სამეგრელოში სასულიერო პირები სხვადასხვა რეგიონებიდან ჩავიდნენ ღონისძიებაზე. ამბროს ციხელაიას ხელნაწერებიც წარმოადგინეს. სადღამაზე წიგნის პრეზენტაციაც გაიმართა, რომელშიც პატრიარქის ქადაგებები შევიდა. ღონისძიება მარტვილში კონცერტმა დაასრულა. იყო უდიდესი პატრიარქი, მათ შორის, რომელიც კი ყოლია საქართველოს წმინდა ეკლესიას. თავისი ღვაწლით, თავისი თავდადებული შრომით, თავისი სიწმინდით, მან მართლაც ბრძანა, როგორც თქვენ თქვით, რუსეთს პირდაპირ უთხრა სასამართლო პროცესზე და ეს გაგრძელა კიდევაც უფრო ადრე გენევის კონფერენციაზე, რომ რუსები არიან საქართველოს ოკუპანტები, დამპყრობლები და ეს სიტყვები დღესაც ცოცხალი არის და ხალხმაც აქ აღნიშნეს. ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ ჭყონდიდის ეპარქიაში და მუზეუმში დღეს კულტურის ცენტრში გაიხსნა გამოფენა სპეციალური, რომელიც არის სპეციალურად ჩამოტანილი ჭყონდიდში, ეს არის ხელნაწერთა დაცული ხელნაწერები, წმინდა ამბროსის დაცული ხელნაწერები, რომელიც არის განძი საქართველოსთვის და აქ არის მისი მიმართვა გენუის კონფერენციის მიმართ. როდესაც ის მიმართავს, რომ დაუყოვნებლივ 1924 წელი, დაუყოვნებლივ იყოს გაყვანილი საქართველოდან რუსეთის საოკუპაციო ჯარი. ამ გამოფენაზე წარმოდგენილია ამბროსი ხელაიას არქივო მასალები, მათ შორის ქადაგებები. ამ ქადაგებების უმეტესი ნაწილი არის გამოუცემელი და ჩვენ ვამზადებთ ახლა გამოსაცემად. ეს ქადაგებები შესრულებულია როგორც ქართულ, ისე რუსულ ენებზე და ეხება ბევრ სხვადასხვა საკითხს, როგორც საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან საკითხებს, ისე წმინდა სარწმუნოებრივ საკითხებს და ვფიქრობთ, ამის გამოქვეყნებით ძალიან საინტერესო წყარო შეიძენს ქართული მეცნიერება.